აუცილებელია, რომ სველი წერტილები იყოს უსაფრთხო, სუფთად და მუდმივად მოწესრიგებული. უზრუნველყავით, რომ დასუფთავება ხდებოდეს ერთსა და იმავე ხარისხით ყოველი სტუმრისთვის. თუ სტუმრები ხშირად იყენებენ საერთო აბაზანებს, დასუფთავების სიხშირე უნდა გაიზარდოს მინიმუმ სამჯერ დღეში. ყოველდღიურად საფუძვლიანად გაწმინდეთ ტუალეტის უნიტაზი, ნიჟარა და სხვა სანტექნიკა, რათა თავიდან აიცილოთ ბაქტერიებისა და უსიამოვნო სუნის დაგროვება. გამოიყენეთ სადეზინფექციო საშუალებები, განსაკუთრებით საპირფარე შოში და ნიჟარასთან. არ დაგაბიწყდეთ უნიტაზის და ბიდეს უკანა ტერიტორია და აუცილებლად გამოწმინდეთ მტვერი რეგულარულად. განსაკუთრებული ყურადღება დაუთმეთ საშხაპეებს. აუცილებელია საშხაპეების ლაქებისგან გასუფთავება. არ დაგაბიწყდეთ კედლებზე დამაგრებული წყლის გადამკეტების გაწმენდა გაპრიალება. სველი წერტილები და სამზარეულოს ნიჟარა უნდა იყოს მუდმივად სუფთა. დარწმუნდით, რომ ნიჟარა კარგად იწმინდება საკვები ნარჩენებისა და ცხიმისგან. სარკეები უნდა იყოს მუდმივად სუფთა, რადგან სველ წერტილებში ყველაზე ხშირად ეტყობა წყლის წვეთები და თითი სანაბეჭდები. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ სარკის ჩარჩოების სრული წმენდა. ყველა ქრომირებული ზედაპირი დაამუშავეთ ქიმიური საშუალებებით. გამოიყენეთ ეკოლოგიურად უსაფრთხო და ეფექტური სადეზინფექციო ხსნარები. ეს ხელს შეუწყობს ბაქტერიებისა და ვირუსების გავრცელების თავიდან აცილებას. ყურადღება მიაქციეთ ყველა დეტალს: ონკანებს, სარკეებს, საპნის სადგამებსა და ყველა ზედაპირს, რომელზეც შეიძლება იყოს ბაქტერიები. სველი წერტილები სწრაფად იკრავს მტვერსა და ჭუჭყს, მათ შორის ნიჟარის გარშემო და საპირფარე შოს კუთხეებში. ყურადღება მიაქციეთ ამ ადგილებს, რათა თავიდან აიცილოთ მტვრისა და ჭუჭყის დაგროვება. არ დაგავიწყდეთ გამათბობლის რეგულარული წმენდა. ტილოები გამოყავით ფერების მიხედვით და თითოეული ფერის ტილო გამოიყენეთ კონკრეტული ნივთის წმენდის დროს. ეს აუცილებელია, რათა არ მოხდეს დაბინძურების გადატანა ერთი ადგილიდან მეორეზე. ყოველი დასუფთავების შემდეგ დარწმუნდით, რომ ყველა ზედაპირი მშრალია. გამოიყენეთ მშრალი ტილოები ან სქელი ხელსახოცები, რომლითაც ზედაპირები სწრაფად შრება. სოკოების და ნესტის განვითარების მთავარი მიზეზი ტენიანობაა. სველ წერტილებში გამოიყენეთ ვენტილატორი ან ფანჯარა, რათა დაიცვათ სივრცე ტენიანობისგან. აუცილებელია, რომ სველი წერტილების ოთახები ყოველთვის კარგად ნიავდებოდეს. რეგულარულად შეამოწმეთ სველი წერტილები, სისტემები და ონკანები. დროულად შეაკეთეთ ნებისმიერი დაზიანება ან გაჟონვა, რათა თავიდან აიცილოთ უფრო დიდი პრობლემები. აუცილებელია, რომ გამოიყენოთ მაღალი ხარისხის საპონი და ხელსახოცები. სტუმრებს უნდა ჰქონდეთ განცდა, რომ უსაფრთხო და მაღალხარისხიან პროდუქტს მოიხმარენ. სველ წერტილებში მუდმივად უნდა იყოს დამატებითი ტუალეტის ქაღალდი, ხელსახოცები და სარეცხი საშუალებები. კარგი სურნელი არსებითად მნიშვნელოვანია. გამოიყენეთ ბუნებრივი სურნელოვანი საშუალებები ან არომატიზატორები, რათა სველ წერტილებში ყოველთვის სასიამოვნო სუნი ტრიალებდეს. სოფლის სასტუმროს სველი წერტილების მოვლა მოითხოვს სტანდარტების დაცვას და მუდმივ ყურადღებას. ყურადღებიანი დასუფთავება და ჰიგიენის უზრუნველყოფა ხელს შეუწყობს სტუმრების კმაყოფილებას და ხანგრძლივ პოზიტიურ შთაბეჭდილებას.